ხომ? შესაბამისად, რაცამსაც მე ბიზნესმენიშვილის თამაში წესებს გავიაზრებ, გავიზიარებ, მე აღარ ვიქნები არც დეპუტატი, არც ოპოზიციონერი. ვიქნები ბიზნესმენიშვილისთვის 95-15 დეპუტატი, ხო? ანუ სხვაზე რომ ვალაპარაკო, ჩემი თავის მაგალითით მინდა აგიხსნათ რაც ერთი მიზეზი ის გამოცა მოხდეთ იყო ის რომ იმში და კინკლაუბაზეც გესაუბრათ რა თქმა უნდა ჩვენ არყვები რა ბაშაძესთან არავითარ შემთხვევაში არ შედის ჩვენს გეგმებში არ ჩემს გეგმებში რომ საჯაროდ პასუხი გავცეთ იმ ჩემი გმაწმენით უბრალოდ უადგილო და არასაჭირო ბრალდებას, რომელსაც ადგილი ქონდა გუშინ და დღესაც. ეს არაფრის შუაში არ არის. და ეს გავსება უბრალოდ საბაბის ძიებას. რაღაცა ვიღაცას თუ უნდა პლატფორმა შეიქმნას, სადაც ფერს ადგამს, დადგება პლატფორმაზე და აი ამის შემდეგ იგი შევა პარლამენტში და საბაბად მოიყვანს რომელიმე მისთვის მიუღებელ პოლიტიკოს, ან პოლიტიკურ პარტიას, ეს რა თქმა უნდა დამაჯერებელი უკვე არ არის და კიდევ უფრო მეტად არ იქნება დამაჯერებელი, თუ ნებისმიერ პოლიტიკოსის შევა პარლამენტში და თავს გაიმართლებს იმით, რომ რომელიღაცა ოპოზიციონერი მას არ მოწონდა და მისი თამაშის წესები ჰქონდა თავს მოხეული და ამიტომ შევიდა პარლამენტში. ეს ხო ბავშვობაა. ეს რა მამაყალი საუბრები თქვენ მართალია, არ დაშნავს ეს. თუმცა ოპოზიციის ნაწილი მიდასტურებს, რომ დღეს იყო კამერა. ჩვენ არ მოგესმახთ მამაყალი საუბრები იყო. გიორგი ვაშაძეს და თქვენ შორის გესმოდა თქვენი ხმებიც. ეს იყო პარლამენტში შესვლაზე და განცხადების დაწერაზე, თუ თქვენსა და გიორგი ვაშაძეს შორის ბოლო დროს გაკეთებულ გასა. არა, არა, ეს არ ეხება და არანაირი საუბარი არ მინდა მე გუშინდელი გაკეთებული განცხადების ირგვლივ. ის რაც იყო გუშინ იმედია არ გამეორდება, იმიტომ რომ უბრალოდ უადგილო იყო და კონტექსტი ამოვარდნილი იყო. აი მოწონილი საზეგო მე ბეხის გავარდა. ზეგ, ხომ არის ზეგ? პარასკევი დღე 11 დეკემბერი. ყველანი დავწმუნდებით, ვინ რჩება ოპოზიციაში და ვინ გადადის ქართულ ოცნებაში. ხო, გაიმართლებოდა აგრესიული იყო ნარჩენეული მოძრაობის. მე ვიმედოვნებ, მე არ მინდა აღმოჩნდეს ერთი ოპოზიციონერი მაინც, ვინც შევა ქართული ოცნების რიგებში. არ მინდა, დიდი სურვილი მაქვს, ყველაფერს ვაკეთებდი მეგობრებთან ერთად, კოლეგებთან ერთად და ვაკეთებ, რომ ასეთი ადამიანი არ აღმოჩნდეს. იმიტომ რომ ის არ იქნება უბრალოდ ოპოზიციონერი, მეტიც არც ქართული ოცნების უფასოვანი წევრათაც არ ივარგებს, ხო? ის იქნება როგორც გუშინ თვი, რაღაცა საგანი, პუფი, ალბათ რომელიც უკვე გახუნებულია იმ ზის ქვეშ, თაკარანძის ქვეშ, თუ დიდი ხანი დევს პუფი და გახუნდება. აი ასეთი იერსახე ექნება ნებისმიერ ოპოზიციონერს, ვინც იქ შევა. თვით განადგურების რეჟიმზე საკუთარ თავს იმედია არ გადაიყვანენ. მე მინდა რომ არავინ არ შევიდეს. არანაირი არგუმენტი, არანაირი მიზეზი და საბაბი არ მიიღება იმის გასამართლებლად, რომ პარლამენტში ვინმე შევიდეს. იმიტომ ის არ არის პარლამენტი. ალბათ ვერ მომწაფა. არანაირი ინიციატივა, ბატონო. ნაციონალური მოძრაობა. ბატონო, ის ალბათ გამოიმართება, თუ გამოიმართება ჩვენ მიზნებზე მონაწილეობა. არ ნაციონალური ბატონო. არა, იქნება გონიძეება, უბრალოდ დაგეგმილი. თუ ამას დაახავთ გონიძეება იქნება დაგეგმილი, სადაც შეიკრიბება ყველა ოპოზიციონერი და ხელს მოაწერს შესაბამის განცხადებას.